საღამშვიდობის ხალხო, თუ გესმით კარგად, პლუსით დავსვათ კომენტარებში. ეს არის ლაივი, რომელსაც ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, რეიკის პირველი საფეხურის პოსტსატრენინგო მხარდაჭერისთვის, მათთვის, ვინც გაიარა ეს ტრენინგი, ასევე მათთვის, ვისაც ზოგადად რეიკის თემა ინტერესებს და თუ შეიძლება ის შეკითხვები, რაც დაგიგროვდათ, ასე ვთქვათ, კომენტარები, გასაზიარებელი რაღაცეები, კი ბატონო, გისმენთ, იმიტომ რომ ეს ლაივი არის მთლიანად თქვენ შეკითხვებზე აწყობილი. იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, რეიკის პრაქტიკა გახდეს თქვენთვის მარტივი, გასაგები და რაც თავარი ეფექტური. ასე რომ ველი თქვენ შეკითხვებს კომენტარებში. საღამშვიდობის. შეკითხვები ან კომენტარები თუ გაქვთ რეიკის პირველ საფეხურთან დაკავშირებით, პრაქტიკასთან დაკავშირებით, გისმენთ. გუშინ მედიტაციას თვითგაჯანსაღება მივაყოლე, კიდევ სავების. ამით დღე უნდა გავაგრძელო. ესე იგი, ვაკეთებთ ან ერთს, ან მეორეს. პრინციპში არც არაფერი არ დაშავდება, მაგრამ რაღაც ორმაგი და სამმაგი სამუშაო არ გააკეთოთ. თუ თავიდან ფეხებამდე აკეთებთ გაჯანსაღების პროცესს, ხო, მაშინ პრინციპში მედიტაცია აღარ გჭირდება. თუ მედიტაციას აკეთებთ და მერე გაგიჩნდა სურვილი გააკეთოთ თვითგაჯანსაღება, პრინციპში შეიძლება, რატომაც არა. კი, და საერთო ჯამში უნდა გამოვიდეს 4 დღე. ძალიან სუსტად გრძნობ თავს, გულის რევის შეგრძნება მაქვს, გამუდმებული და ენერგია და ენთუზიაზმი 0, ვერ ვიბრუნებ თავს. გაგაფრთხილეთ ამის შესახებ, რომ რამდენიმე დღე შეიძლება იყოს როგორც ფიზიოლოგიური წმენდა, ისე ემოციური წმენდა. ეს არის ზუსტად მაგის ერთ-ერთი გამოვლინება. ანუ ის, რასაც მიქონდა n რაოდენობით ენერგია, რაც სიღრმეებში იჯდა ქვეცნობიერის წლების განმავლობაში, უბრალოდ ამოტივტივდა ზედაპირზე და ასე ვთქვათ, დუღილის პროცესი მიდის და ეს ნაგავის ამოდუღება, გადადუღება ხდება შესაბამისად. უბრალოდ გააგრძელეთ რეიკის პრაქტიკა, სვიცითხე და ეს ტოქსინები გამოვა და გახდებით სულ უფრო და უფრო და უფრო კარგად. მარტივია. ტაიმერი თუ დევს სადმე. დავდებ page-ზე ტაიმერს, YouTube-ში არის. ინგლისურად აკრიფეთ Reiki Music და სამიანი ან ერთიანი ან ორიანი შესაბამისად მოგცემთ ტრეკებს, რაც ყოველ 1 წუთში, 2 წუთში ან 3 წუთში არის რაღაცა ხმა. ისეთი. იმისთვის რომ პოზიცია შეცვალო. ასევე არის, შეგიძლიათ მივთითოთ Tibetan bowl, ეს ტიბეტური დიდი ისინი როა ხოლმე. რაღაც ზარებივით ის უფრო მომწონს მე, იმიტომ რომ იქ არის სიჩუმე და მე ზარი, მუსიკა არ არის, ვიბრაციას არ მიყავ ხარ სადაც სხვაგან.
პრინციპში რა დროს გააკეთებთ, არსებით მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ თქვენთვის მუშაობდეს და თქვენთვის იყოს კომფორტული, თორე ისე. თუ დესტრუქციული პროგრამების განეიტრალებაზე მუშაობთ, იმდენ დღეს აკეთეთ, აი ეს პროტოკოლი დესტრუქციული პროგრამების განეიტრალების, სანამ თავს არ იგრძნობთ ბოლომდე კარგად. თუ გააკეთეთ რამდენიმე დღე და მაინც გრძნობთ, რომ სადღაც ჩარჩა რაღაცა, გააგრძელეთ, მიაყოლეთ. საათის ხმას რომ მოусმეო და twin-ში დაითვალო, ვერ მოდუნდები ელემენტარულად თორე ითვალე. აქ მთელი, ასე ვთქვათ, ფოკუსი იმაშია, რომ სანამ პრაქტიკას აკეთებ, მოდუნდე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნეგატივისგან გათავისუფლების პრაქტიკა მინიმუმ 4 დღე და შემდეგ იმდენ ხანს მიყევით, სანამ აი არ იგრძნობთ თავს ბოლომდე კარგად, პრინციპში. ნუ შექმნის ზიანს ნურც აზრით, ნურც სიტყვით, ნურც ქმედებით, ამას რეიკის გააქტიურების დროს ვამბობ, თუ როდის არასდროს რეიკისთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. საერთოდ უბრალოდ ვთქვათ თანამედროვეობის ენერგეტიკული ჯანმრთელობის პრინციპები, თუ არ ქმნის ზიანს არც აზრით, არც სიტყვით და არც ქმედებით, ისე ვთქვათ არ გიბრუნდება n რაოდენობით ნაგავი. ამიტომ რეიკისგან დამოუკიდებელი და განყენებული რაღაცაა. მშრალი ბანაობა მარტივად კეთდება. მარჯვენა ხელს ვიდებთ მარცხენა მხარზე, დაუსვით. მერე მეორე ხელი, მერე მესამე ხელი. მერე ისევ ჯერ მარცხენა ხელი გაასუფთავეთ, ასე ვთქვათ, მერე მარჯვენა, მერე ისევ მარცხენა. სულ ეს არის მთელი მშრალი ბანაობა. როდის იქნება მეორე, ანუ ალბათ გულისხმობთ პირველი საფეხურის ტრენინგი, ხო? ნახოთ, შეიძლება თვეში, თვენახევარში, 2 თვეში. როგორც გამოვა. დატვირთულობის ამბავია და დროის, სხვა არაფერი პრინციპში. რეიკის პრაქტიკის წინ უბრალოდ რეიკის ააქტიურებ, ხელებს იკავებ ან ესე, ან წევ ზემოთ და უბრალოდ ერთხელ ფიქრობ გადაგაკურადღება რეიკის ენერგიაზე. გააქტიურება არის ეს, რაღაცა სპეციალური ტექსტები და ლოცვები და გამოთქმები და ჰარიქა შენ ჭირიმე შენ შემოგევლე, ჩამოდი და გვიშველე, არის საჭირო. მარტივად, ხო? ვიკავებთ აი ამ 3-დან ერთ-ერთ პოზიციას და შეიძლება უბრალოდ სიტყვა რეიკი გაიფიქრო და ეგ არის. თუ გინდათ რომ ასე ვთქვათ მცენარეზე იმუშაოთ და მცენარეს უშუალოდ რეიკის მეშვეობით, ვააქტიურებთ რეიკის ჩვეულებრივად და სადაც გვინდა იმ მცენარეზე იკვდებთ ხელებს. გინდა ფესვებზე, გინდა ტოტებზე, გინდა ზემოთ. არ აქვს მნიშვნელობა, ინტუიციას უსმინეთ ამ შემთხვევაში. არანაირი წესები აქ არ არსებობს.
რეიკი საკუთარ თავს უტარებთ იმისთვის, რომ მოიყვანოთ წესრიგში საკუთარი ენერგეტიკა პირველ რიგში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ადამიანი თუ იხჩობა ჭაობში, შენს თუ ჭაობში ზიხარ მის გვერდით, ნაკლებად არის რეკომენდირებული, რომ დაიწყო მისი შველა. შენ თუნდა ამოხვიდე, ასე თქვათ, დადგე მყარად ჯერ ფეხზე და მერე დაიწყო ეს პროცესები. ზოგადად ასევე იმიტომ არის რეკომენდირებული ჯერ საკუთარ თავზე მუშაობა რაღაცა პერიოდი, იმისთვის რომ ეს დუღილის პროცესები დასრულდეს. თუ არის რაღაცა ტრანსფორმაცია გასავლელი ამ პერიოდში გაივლით ენერგეტიკულს და მერე შეგიძლიათ სხვებსაც დაეხმაროთ. პრაქტიკის გაკეთების დროს თავიდან ნეგატიური რამე დავინახე, ცოტა არ მესიამოვნა, მაგრამ გაქრა. ნუ თუ იჯდა იქ ჩაკრაში ვიღაცა რაღაცა იმას დაინახავდით და ენერგია რო შედის, აგდებს იმას იქიდან, მუქთამჭამელებს ასე ვთქვათ. ამ პერიოდში თავარია განაგრძეთ პრაქტიკა, ყველაფერი ჩადგება თავის კალაპოტში. კიდევ თუ გვაქვს შეკითხვები, გისმენთ. ირმა დრო უნდა წარმოიდგინეთ წლების განმავლობაში გროვდებოდა მთელი ეს ნაგავი. ერთ და ორ დღეში რო არ წავა, ხო გასაგებია. გააგრძელეთ პრაქტიკა, ყველაფერი იქნება კარგად. შეიძლება რომ მხოლოდ თავი ოფლიანდებოდეს, კი ბატონო, ნორმალური რეაქცია. რა უნდა იგრძნოთ ბოლოს? ბოლოს ღმერთმა დაგიფაროთ, მაგრამ ჯანსაღი ფორმა რა არის? პირველი, კომფორტულად ხართ საკუთარ სხეულში. ხართ ჯანმრთელი, არ გაწუხებთ არაფერი, გაქვთ ენერგიის საკმარისი რაოდენობა, გრძნობთ, ანუ მარტივად რო ვთქვათ, ჯანზე ხართ. და ხართ გადასარევ ხასიათზე. აი ეს არის. სხვა რამე ისეთი მაჩვენებელი არ არსებობს, უმაინდა მაინც. ყურებიდან ლურჯის ხივი უნდა გამოვიდეს და ეს ნიშნავს ნორმას. ესე იგი, სიმპტომები წმენდის ძილიანობა, უძილობა, გემოვნების ცვლილება, მოგონებები, რაღაცა ნეგატიური გამოსახულებები, უენერგიობა, პირიქით ენერგიანობა, გაღიზიანებულობა, შფოთი. წარმოიდგინეთ რა, ტონობით იდო ეს დალახი და ამოვიდა ზემოთ, იმიტომ რომ უნდა წაიღოს ახლა ეს წყალმა და სანამ წყალი აი ამ გაქვავებულ ვთქვათ ნეგატივს დაშლის და წაიღებს, ნუ ცოტა დრო დაჭირდება რამდენიმე დღე. რამდენ ხანში მიიღწევა ეს გადასარევი მდგომარეობა? თუ რაღაც ანომალიები არ არის, რავი, ერთ კვირაში. თუ ძალიან დიდი რაოდენობით არის დაგროვებული სხვა ტიპის მძიმე ენერგიები, ზოგადად არის ენერგეტიკული სხეულები დეფორმირებული, ამ შემთხვევაში შეიძლება დაჭირდეს დრო. რამდენიმე თვე მაგალითად. მაგრამ ეს არის რომ ყოველ დღე უნდა აკეთო. როგორც თქვით, გავაკეთეთ 4 დღე პრაქტიკა, აცალეთ 3 კვირა. მოხდეს მისი ინტეგრაცია. მერე თუ გჭირდებათ, კიდე გააკეთეთ, კიდე აცალეთ ინტეგრაცია. ნუ მიაყრიძეთ.
შეკრულობა რასთან არის ცი დაკავშირებული ხშირად თუ წყინს და ასე ვთქვათ ამ წყენას თუ აგროვებ მაგას მოყვება ხოლმე ნაწლავების სპაზმი. აი როგორც არ შეიძლება რომ ორი კვირის წინანდელი საჭმელი დაიტოვო ორგანიზმში, ისე არ შეიძლება რომ რაღაცა ემოციები რჩებოდეს და ქვავდებოდეს. თუ გააგრძელებთ ამ პრაქტიკას, შეიძლება ისე გაგეხსნათ კუჭი, რომ ვაი დედა. შეიძლება ფაღარათამდეც მივიდეს საქმე, ამიტომ ცოტა ვთხილად. კიდევ ერთხელ, ესე იგი მედიტაციას ვიყენებთ სურვილისამებრ თუ გინდათ ყოველდღე ერთწუთიან ფორმატს, ხო? ჩაკრების გაწონასწორებით დაკავებული ვართ რამდენიმე თვეში ერთხელ. გაჯანსაღების სეანსებს, ასე ვთქვათ, გაჯანსაღების მომენტებს ვაკეთებთ იმ შემთხვევაში, თუ ვართ ავად რაღაცით და გჭირდება ეს ან ქრონიკული, ან ასე ვთქვათ, სისტემური დაავადებებით, ხო? სხვა შემთხვევებში არ გჭირდება პრინციპში. კი ბატონო, შეიძლება ერთწუთიანი პრაქტიკა, შეიძლება ერთწუთიანში რა იგულისხმება, ხო? თითო პოზიციაზე სადაც გვაქვს ხელი, თითო წუთი, ეს შეიძლება ყოველდღეც აკეთო, კი ბატონო. თუ გინდა უსმინეთ საკუთარ თავს, თუ არ გინდა პრაქტიკა, ეს არ არის სამხატვრო ტანვარჯიში, რომ ყოველდღე ავარჯიშ. თუ არ გინდათ დღეს, ნუ გააკეთებთ. ხვალე ისე მოგინდათ, კიდე გააკეთებთ. ანუ თავს საკუთარ თავს ნუ ეჭიდავებით ამ შემთხვევაში. პირველ საფეხურზე ურთიერთობების, ასე ვთქვათ, ურთიერთობებით გამოწვეული პრობლემების, ენერგეტიკულის თუ საკომუნიკაციო თუ სოციალური ნაკლებად შესაძლებელია, ეს სიამოვნება გვაქვს მეორე საფეხურზე. ამ შემთხვევაში, როდესაც ვსწავლობთ სხვა ადამიანებთან ურთიერთობების ენერგეტიკის გასწორებას და ამ შემთხვევაში ფიზიკურადაც იცვლება ურთიერთობების ხარისხი და ეს აღებმიცემა, ხო, ურთიერთ ენერგიის გაცემა და მიღება ბალანსდება. ამიტომ დაელოდეთ მეორე საფეხურს ამ შემთხვევაში. ძალიან კარგად, შენ საერთოდ უნდა ანათებდეს იმაში, რა ქვია, სიბნელე. სად გაქვს ნეგატივი, მე არ ვიცი, თუ სადმე იყო თეორიულად, მაგრამ ყველაფერი კარგად არის, ესე იგი. თავს თუ გზნობ კარგად, ესე იგი, ყოველ შემთხვევაში პირველი საფეხურის ვიბრაციის ენერგია ვერ ნახულობს ვერანაირ წინააღმდეგობას და ენერგოსისტემაში თავისუფლად მოძრაობს. ესე იგი, ენერგოსისტემა თავისთავად კარგად მუშაობს, ძალიან კარგი. მინიმუმ 3 დღე ვაკეთო, რა უნდა ვაკეთოთ მინიმუმ 3 დღე? როდესაც რაღაცას ვაპრაქტიკებთ, მინიმალური პროტოკოლი არის 4 დღე. ტრენინგის დღე იყო პირველი, შემდეგ გუშინ იყო მეორე, დღეს არის მესამე. კიდევ ერთი დღე და ეგ არის. მან შეგიძლიათ დაამთავროთ. ტაიმერებს დავდებ კი, დამავიწყდა, გაიარო შემახსენეთ. მეორე საფეხურამდე მოიცადეთ, პირველი აითვისეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ცოდნა, ამას ადაპტაცია ჭირდება. ფიზიოლოგიის ადაპტაციაც ჭირდება, სხეულის ადაპტაცია ჭირდება. პირველი საფეხურის ენერგიაზე გაქვთ გულის ბრანჩოები და გული გერევათ და კუჭი გეპრებათ და ვერ გძინათ და ასე შემდეგ. ახლა მეორე საფეხური რო დაიხალოთ ეგრევეზე, ხო? ზოგადად თეორი კვირა გეძინებათ საერთოდ და დაიცალეთ, აცალეთ რამდენიმე თვე ნუჩქარობთ.
უკვე პირველი საფეხურის პრაქტიკა და ცოდნა ასე კი არა, აი ასე ყოფნის ხოლმე ადამიანს. ამიტომ აცალეთ, რომ გაიშალოს ეს ცოდნა მთლიანად, შემოვიდეს ეს უნარები და მერე წავიდეთ გადავდგათ შემდეგი ნაბიჯები. დაბადების დღის წინ დღეს თუ იქნება კარგი ჩაკრების გაწმენდა. დაბადების დღეს რაც შეეხება, ძალიან კარგია რეიკის პრაქტიკა დაბადების დღეს, და კიდევ, ასე ვთქვათ, დაბადების დღიანად ეს შემდეგი 12 დღე რო ავიღოთ, სულ 12 დღე გამოგვივიდეს. ამ შემთხვევაში ძალიან სასარგებლოა ეს რეიკის პრაქტიკა, ოღონდ მანდარი ნიუანსები, რომელიც ყოველ აი ამ დაბადების დღეს და ყოველ მომდევნო დღეს რაღაცა თემას უნდა ვამუშავებდეთ. გავაკეთებ ამაზე როგორმე ვიდეოს და დავდებ, როგორ გამოვიყენოთ რეიკი, და დაბადების დღე თქვენი ერთად იმისთვის, რომ მთელი წელი შემდეგი იყოს შეძრების დაგვარად უკეთესი. თუ გვაქვს კიდევ შეკითხვა, გისმენთ ხალხო. YouTube-ზე არის ტაიმერები 30 წამიანი, 1 წუთიანი, წუთნახევრიანი, 2 წუთიანი, 3 წუთიანი, 5 წუთიანი, ყველანაირია. იმას გულისხმობდი იმაში, რომ შემთხვევით ხალხი ვერ ხვდება რეიკის სემინარებზე, როდესაც ყველამ დაიწყეთ იმის მოყოლა, რა უნარები გაქვთ, აღმოჩნდა, რომ უცხოპლანეტელები ხართ ყველა პრაქტიკულად. ხან რაღაცა სიზმრები გესიზმრებათ, რომლებიც მე ხდება ხოლმე, ხან ადამიანს ხელის დადებით ბავშვობიდან შველით და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ყველას ჰქონდა რაღაცა ძალიან საინტერესო ნიჭები. ხო და აი მას გულისხმობ ზუსტად ადამიანი, რომელსაც ეს არ ჭირდება, უბრალოდ ვერ მოვა. თუნდაც ძალიან უნდოდეს. აი რაღაცა მოხდება იმ დღეს ისეთი, არ გამოუვა მონაწილეობა ელემენტარულად. კი, მეორეს რო დაესწროთ შეიძლება. ნახოთ, თუ მექნება დრო, ჩავწერ დაბადების დღესთან დაკავშირებულ ვიდეოს და თუ არ ჩავწერე, უბრალოდ 12 დაბადების დღიანად, 12 დღის მანძილზე აკეთეთ ეს პრაქტიკა. ოღონდ მანდ ერთი ნიუანსია, ვერ დალებთ ეს 12 დღე. დაბადების დღიდან დაწყებული. ვერც დაბადების დღეზე დალებთ ალკოჰოლს და შემდეგი 12 დღეც ვერ დალებთ, ამიტომ თუ გააქვთ ამდენი ნებისყოფა, კი ბატონო. არაფერი უნარი არ გაქვს. მე გეტყვი, ცალკე. რისი უნარი გაქვს? წინა ვიდეოებს რომ ვუყუროთ დაიწყო, რას გულისხმობთ, გამიმარტეთ. წინა ვიდეოებში. რეიკის ინიციაცია თუ არ გაქვთ გავლილი, რეიკის ტექნიკებს ვერ გამოიყენებთ. ანუ უნდა გაიაროთ პირველი საფეხურის ტრენინგი, როგორც მინიმუმ იმისთვის, რომ ამან ყველაფერმა იმუშავოს მათი 4-4, იმიტომ რომ ყოველ ტექნიკაში გაიგონებთ ამას, რომ გავააქტიუროთ რეიკი და თუ არ იცი ეს როგორ კეთდება, ვერ გამოვა. ამიტომ თუ არ ხართ რეიკის პრაქტიკოსი, დაელოდეთ, როდესაც დაანონსდება პირველი საფეხური, შემოგვიერთდით და კი ბატონო. პრაქტიკების დროს დალევა არ შეიძლება. კი ბატონო, აი ეს 4 დღე რომ მუშაობ საკუთარ თავზე, ხო? ან იმ დღეს როცა მუშაობ საკუთარ თავზე, რაღაცა გამიზნულოთ, გამორიცხეთ, ეს ალკოჰოლი და რეიკი არის შეუთავსებელია თქვენ. პრინციპში შეიძლება დიდი არაფერი, უბრალოდ, ახმელია კონდეს, გაცილებით უფრო უსიამოვნო.
ვიდრე გაქვს ხოლმე თორე ხა არც მანდ მოხდება დიდი საშინელება უბრალოდ რაღაც შეიძლება დიდი დისკომფორტი შეგექმნათ ფიზიოლოგიურად თუ ალკოჰოლთან ერთად იზროთ კი ბატონო არ შეიძლება დალევა ხვალის ჩათვლით ჩემო ალკოჰოლიკებო მაგი ტრეინინგზეც გითხარით რომ ინიციაციის შემდეგ აი მთელი ეს დღეები 4 დღე გამორიცხეთ ყველანაირი ალკოჰოლი ნინო ვერ გავიგე რას მეკითხებით სიმართლე გითხრათ ერთწუთიან პრაქტიკებს აკეთებთ და ძალიან კარგად მოქმედებს ეს გავიგე სხვა პრაქტიკა რომ არ გავაკეთო რამე ისე არ წავა რას ქვია სხვა პრაქტიკები სხვა დარჩენი გამოიყენება აი საჭიროებისამებრ საერთოდ არის სავალდებულო შეიძლება არც დაგჭირდეს ცხოვრებაში არასდროს და მადლობა ღმერთს ჯანმრთელი ხარ სახსალამათი ეს სამედიტაციო ფორმატიც თუ გინდა გააკეთე თუ გინდა ნუ გააკეთებ აქაც არ არის რაღაცა სავალდებულო სქემა ისეთი რომ მაინდა-მაინც უნდა აკეთო პრაქტიკის რეკომენდაციებს ვაძლევ მათ ვისაც გაწმენდის პროცესი დაეწყო ასე ცოტა აქტიურად ხო ორგანიზმმა დაიწყო საკმაოდ აქტიური რეაქციების გამოვლენა აი ამ შემთხვევაში გჭირდება პრაქტიკა იმისთვის რომ აი ეს დუღილის პროცესი გაიარო მალე და ნაკლები დისკომფორტით და ჯობია მთელი ეს ნაგავი ამოვიდეს ეხლა და ასე ვიდრე წლების შემდეგ რაღაცა ძალიან არასასიამოვნო დიაგნოზების სახით აღმოცენდეს სხეულში ამიტომ ეს დისკომფორტი რომელიც ეხლა არის პრინციპში უნდა გიხაროდეთ რომ ეს გამოვიდა გარეთ და თავისუფლდებით ამისგან ჩაკრების გაწმენდაზე საერთოდ არ ვილაპარაკია სიმართლე რო თქვა ჩვენ ვსაუბრობდით ჩაკრების გაწონასწორებაზე ზედა და ქვედა ეს იმ შემთხვევაში თუ შენ ცხოვრებაში არეულია გაცემის და მიღების ბალანსი იმ შემთხვევაში თუ არეულია მაგალითად აი ძალიან ბევრი იდეები გაქვს მაგრამ პრაქტიკაში განხორციელება არ გამოგდის რუტინაში ხარ მთლიანად ჩამჯდარი ცხოვრების და რაღაცა აღარც კი ოცნებობ აღარც ვითარდები ხო ამ შემთხვევაში ჩაკრების გაწონასწორების ტექნიკა კეთდება და ამ ტექნიკაში თითო პოზიციაზე ხელები გვიჭირავს 5 წუთი. სულ იკავებს რაღაც 40 წუთის პრაქტიკა და ამას ვაკეთებთ, აი 2-3 თვეში ერთხელ, სეზონში ერთხელ. არ გინდათ ამის გაკეთება უფრო ხშირად. დამიჯერეთ, რასაც გეუბნებით. სვით წყალი ამ პერიოდში რომ გამოიტანოს ასე ვთქვათ ორგანიზმიდან ტოქსინები რაც გამოსასვლელია გამოვა გარეთ. გაწმენდების პროცესი ხანდახან აი ძალიან დრამატულად გამოიყურება ხოლმე მაგალითად. იშვიათად, მაგრამ ხანდახან ინიციაცია არ არის დამთავრებული და გარშოგზე გარბიან ხოლმე ადამიანები. ტუალეტში. ეთილი ხალხო თუ ყველაფერი გასაგებია დანარჩენი ხვალ გვექნება კიდევ ერთი ლაივი
მაინც თუ გაგიჩნდეთ რაღაცა იდეა, რაღაცა აზრი, რაღაცა შეკითხვა, რომ გიპასუხოთ. ჩაკრების გაწმენდა. როდესაც გინდა სამედიტაციო ფორმატს აკეთებ, გინდა მთლიანად აკეთებ გამოჯანსაღების პროტოკოლს, ჩაკრები იწმინდება ავტომატურად ამ პროცესში. არის აუცილებელი რაღაცა ყოველ ჩაკრას დაუთმო განსაკუთრებული ყურადღება. ამიტომ პრინციპში მაგაზე შეგიძლიათ არ ინერვიულოთ. ეს როგორც თქვა სიზმართან დაკავშირებით ზუსტად ეს არის, ამაზე გეუნებოდი ტრენინგის დროს, რომ შეიძლება წმენდა გამოვლინდეს მათ შორის უსიამოვნო სიზმრებით. როდესაც თქვენს ქვეცნობიერს აქვს რაღაცა ნეგატივი, ასე ვთქვათ, ხო, იქ შენახული რაღაც განჯინაში. SMS ვერ მოგწერთ და ვერ გეტყვით, რომ აი იქ რაღაცა ნეგატივია და მოდი მოაქციე ყურადღება. ამას ავლენს ხოლმე დაავადებების სახით. როდესაც ასე ვთქვათ, რეიკის ვაპრაქტიკებთ და ეს ამოდის ზემოთ ესეთი სიზმრების ფორმით, ეს ნიშნავს, რომ ეს შემოვიდა ცნობიერში და ამ ნეგატივმა შეწყვიტა შენზე მოქმედება. იმიტომ რომ ჩვენზე მოქმედებს ის, რის შესახებაც არ ვიცით, რომ ეს რაღაცა იქ სადღაც ზის, ხო? თუ გახდა ამის გაცნობიერება, თუ მოხდა ამის გაცნობიერება, გადასარევად წავალ. შეიძლება ადამიანები დაგესიზმროს ვიღაც. და სიზმარში დაინახო ამ ადამიანების რეალური ზრახვები შენს მიმართ. ხდება ეგეც. ანუ რა ფორმითაც არ უნდა მიმდინარეობდეს ეს ჰარმონიზაციის პროცესი, ეს დუვილი, ხო, უბრალოდ ვაგრძელებთ პრაქტიკას, ყველაფერი იქნება გადასარევად. კარგით, ხალხო, მე მგონი დღეისთვის ყველა შეკითხვას უპასუხეთ, ასე თუ ისე. ვინც მოგვიანებით შემოგვიერთდით, სავარაუდოდ თქვენ შეკითხვებსაც უპასუხეთ, ოღონდ უფრო ადრე, შეგიძლიათ ჩართოთ ეს ლაივი ჩანაწერში ნახოთ და ხვალ 8 საათზე 8 საათზე კიდევ ერთხელ გავაკეთებთ ლაივს იმისთვის, რომ დამოვწუროთ ეს თემა. გეთილი, აბა გისურვებთ წარმატებულ პრაქტიკას, გაუფრთხილდით თავს და მომავალ შეხვედრამდე.